მშვიდობის, მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ დღევანდელ დღეს ერთად ვატარებთ კიდევ ერთხელ დიდი სიყვარულით ყველას მოგილოცავთ მარიამობას, მარიამობის წინვალე დღესასწაულს, მადლობა რომ გვისმენთ ეთერშია რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და მსურს წარმოგიდგინოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი მომღერალი გიორგი ჩიტაური, რომელიც გვესტუმრა ახალი სიმღერით და რამოდენიმე ცოცხალი შესრულებით. Ну лайвит. А Георгий, сагам шведобис, могесалмеби. Могесалмебит. Не салме ахла эрс да бес. О, ну. Ყველა იმ ადამიანს, ვინც გვისმენს, როგორ ხარ, როგორ განწყობაზე ხარ და გილოცავ მარიამობას. Первый рикши. Мадлоба იმისათვის, რომ ეს უკვე ამ ბოლო პერიოდში ძალიან დიდი ფუფუნება რადიოს ეთერი, იმიტომ რომ ამ პანდემიამ განსაკუთრებით, ესე ვთქვათ, ჩვენ შემოქმედი ადამიანები დაგვაზარალა. ამიტომ მიხარია, რომ ისევ ტრადიციულად თქვენთან ერთად ვარ. მოგესალმებით თქვენ, სრულიად საქართველოს, ჩვენს, თქვენს და ჩემთვის ძალიან საყვარელ მსმენელებს. Да, улоцав თქვენი ეთერის საშუალებით ყოველას დღევანდელ დღეს ფარავდეთ უფალი. Рамденად გსურს ამ თემაზე ეს საჯარო საუბარი, თუმცა ძალიან ბევრი იწერებოდა შენს დასახმარებლად, შენი მეგობრების ჯგუფი, ასე ვთქვათ, ცდილობდა რომ შენს გვერდით ყოფილიყო და შენ გამოჯანმრთელებულიყავი და მოდი ამ თემასაც ორი ოდე სიტყვა შევეხოთ. კი ბატონო, დავიწყებ მეც პირველი მადლობით. ყველა იმ ადამიანს დიდი მადლობა, ვინც გვერდში დამიდგა. Იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ეს არის ადამიანურად თუნდაც ერთ სიტყვას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმ პერიოდში, როდესაც ადამიანი განსაცდელში ხარ. კი ბატონო. თუმცა ღვთისწყალობით და ჩემი მეგობრების, კეთილი ადამიანების გვერდში დგომით, დახმარებით, ყველაფერმა ნორმალურად ჩაიარა ღვთისწყალობით, აგერ დღეს თქვენთან ვარ. ანუ საბოლოოდ მოაგვარა ეს ჯერჯერობით კიდე გავდივარ რაღაც კურს, თუმცა ვფიქრობ, რომ ძალიან მალე ახლოს ვარ, ესე ვთქვა, ფინიშთან და უფრო კი მეორე დაბადებასთან. ნამდვილად. გასაგები, ესე იგი შენი მეგობრები, შენი ახლობლების გვერდში დგომი და პირველ რიგში ალბათ ღვთისწყალობით შეძელი და ასე ვთქვა დაამარცხე შენი პრობლემები ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. ნამდვილად ასე იყო. Ну, დღევანდელ ვითარებაში მე ვფიქრობ, რომ ახლა თლად ჯანმრთელი იყო დღევანდელ ვითარებაში, ცოტა რთულია ეს ყველაფერი. აქედან გამომდინარე, ხო, ახლა თლად ჯანმრთელი მე დაro. ხო, და ამიტომ ну, ახლა ვის რა დოზით აქვს განსაცდელი ეს ეგ ჩვენი გადასაწყვეტი. კი ბატონო, ნამდვილად არ არის, თუმცა მე ჯანმრთელობას გისურვებ. მადლობ თქვენს გისურვებთ ჯანმრთელობას. მადლობ, აი მიხარია, რომ დღევანდელ დღეს ესე დამლოცე. კარგი, ახლა რაც შეხება ახალ სიმღერებს, მე როგორც ვიცი, დაგიგროვდა სავით, ხო, მეორე სიმღერები. კი, საბედნიეროდ, იმიტომ რომ მე მახსოვს პირველად იყავი შენ ჩვენთან, ჩემს გადაცემაში ფატისთან ერთად, ხო, ბროლაშვილთან ერთად თუ არ ვიცი. კი, ფატისთან ერთად, ну, პრინციპში ბოლო სიმღერა ეგ იყო მის მერე. კი, ერთობლივი დუეტით მოხდა. ხო, ერთობლივი დუეტი იყო და მანამდე მქონდა საკმაოდ დიდი პაუზა, ესე ვთქვათ. Ну, პრინციპში მაგ დუეტიდან აქამდეც არის პაუზა, რა? კი, მაგ დუეტიდანაც არის პაუზა. Ну, საკმაოდ დიდი ხანია, მოკლედ რომ ვთქვათ, ანუ სტუდიური ვერსია არ მქონია ჩანაწერის სიმღერის. Да рад, ეს ყველაფერი ისევ და ისევ ჯანმრთელობას უკავშირდება, თუმცა ჯანმრთელობა არა, უფრო სხვა საქმეებით ვიყავი, ესე ვთქვათ, დაკავებული იქ, სწავლა იქ, ну, სხვადასხვა საქმეები იყო, რომელიც საკმაოდ დიდ დროს მოითხოვდა და შესაბამისად ნაკლები დრო მქონდა ამისათვის.
მაგრამ ეს ის შემთხვევა, როცა შეიძლება თქვა ადამიანმა ზოგი ჭირი მარგებელიაო, ანუ ეს კორონის პანდემიის პერიოდი, ნუ საკმაოდ კარგად გამოვიყენე. Რამდენიმე სიმღერა ჩავწერე მოკლედ და ერთ-ერთი და რა სტუდიები მუშაობდა პანდემიის დროს. ეთყობა მუშაობდნენ. გასაგებია. კარგი და რამდენი სიმღერაზე არის საუბარი? ხუთი სიმღერა მაქვს ჩაწერილი. და ეს ხუთვე შენია? Ну, ძირითადად საავტორო სიმღერებიც მაქვს რამოდენიმე, მაგრამ არის რამოდენიმე სიმღერა, რომელიც ზოგი ნამღერი არის უკვე, ზოგი თავიდან ჩავწერე. იყო სიმღერა, რომელიც ინტერნეტსივრცეში იყო, მაგრამ სტუდიური ჩანაწერი არ იყო და ნუ შესაბამისად მთლიანობაში ეს უკვე კარგია. გიო, რა მაინტერესებს აი შენი რეპერტუარიდან ძირითადად რომელი სიმღერა არის ხოლმე მოთხოვნადი, ასე ვთქვათ? Როგორ ფიქრობ, რომელ სიმღერაზე აჩერებს ხოლმე შენი მსმენელი და მაყურებელი არჩევას? Რომელი სიმღერით გიცნობენ? ძველი პერიოდს თუ გავხსენებ, თუ ახლა უკვე ამ ბოლოს რაც ჩავწერე. Ну, моглет рандомიმე თვე არის, რაც ანუ ჩემი YouTube-ის არქივის ოფიციალური არქი მაქვს, იმიტომ რომ მანამდე რაც წერებოდა ხოლმე სტუდიური ვერსიები, სხვადასხვა გვერდებიდან იდებოდა ხოლმე. Ну, ახლა მოხდა ამ ყველაფრის გაერთიანება და ჩემს ოფიციალურ ძალე და შენთან. Ара, ნამდვილად არავისთვის არ ამიგრძალია, სხვადასხვა ის ძველი სიმღერები ისევ დევს. სხვადასხვა გვერდებზე შესაბამისად. Ну, ეხლა უკვე ახალი რაც შეიქმნება, ანუ მოხდება შენი YouTube არქივიდან დადება ამ ყველაფერს. და რომ სიმღერაზე ანუ აქვთ, ასე ვთქვათ, დიდი მოწონება მსმენელებს. Ну, ყოველ შემთხვევაში მე ვერ გამოვყობდი რომელიმეს, იმიტომ რომ ფაქტიურად თითქმის ყველა სიმღერა ანუ თანაბარი რეიტინგით მიდის. Ну, დიდი სხვაობა, რადიკალური სხვაობა არ არის. Да, შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ თითქმის ერთმანეთის მიყოლებით არის. Ну, ახლა მე განსაკუთრებით ვერაფერს ვერ გამოვარჩევ, თუმცა ის სიმღერა, რომლის პრემიერაც დღეს გვაქვს, ჩემთვის ძალიან საყვარელი სიმღერა არის, მოკლედ რომ თქვა, იმიტომ რომ მონატრე ხო? თუ მონატრება ხია ამ სიმღერას, ანუ ეს ჩაიწერა იმ პერიოდში, როდესაც ახალი გამოსული ვიყავი სამშვიდობოზე, ესე ვთქვათ, ანუ საავადმყოფოდან, როდესაც, იმიტომ რომ სამი თვე მომიწია ფაქტიურად, ნუ ეს ბოლო პერიოდი სისტემატიურად იყოფნა. და ნუ მოკლედ საკმაოდ დიდი პოტენციალი დამიგროვდა, საკმაოდ ბევრი მასალა მაქვს კიდე, რომელიც ნუ სამომავლოდ უნდა განვახორციელო და შესაბამისად ეს სიმღერა ამ სიმღერას აქვს თავისი ისტორია, მოკლედ ვთქვათ. გასაგებია. კარგი, ამ სიმღერაზე ჩვენ შემდეგ ჩართვაში ვისაუბრებთ, სანამ დავაპრემიერებთ, ანუ ახალ სიმღერაზე მაქვს საუბარი. თუმცა შენი სიმღერა მე ვიტყოდი, რომ ჩვენს ეთერში მთის ატრფიალოა, რომელსაც დღემდე ითხოვენ, რატომღაც ესე გამორჩეულად უყვართ, იმიტომ რომ შენ სახელდა გვარზე ყოველთვის მახსენდება მთის ატრფიალო, იმიტომ რომ დღემდე აქტუალურია. ალბათ, იმიტომ რომ ну მე ვფიქრობ, რომ ანუ სტუდიური ჩანაწერი ალბათ პირველი იყო პრინციპში, ეგ სიმღერა, რომელთაც არა, ну პირველი არა, მეორე იყო ეგ სიმღერა, ერთი იყო ლექსებით აგიხსნის სიყვარულს, ძალიან დიდი ხნის უკან. ხო. და ესე ვთქვათ, ეს სიმღერა თქვენი ეთერის საშუალებით ხშირად ტრიალებდა ხოლმე და რა ვიცი, მეც ვიცი, რომ დაგეთანხმებით მაგაში, რომ ანუ საკმაოდ მოთხოვნადი იყო. Ну, შესაძლებელია ვიფიქრო იმაზე, რომ რაღაცა ახლებური ვერსიითაც გავაკეთო ეს სიმღერა, რახან ასე უყვართ. ასეთი მოთხოვნადი იყო. ეს შეიძლება, კი, განახლება, ახლებური ვერსია ამ სიმღერის. მე მინდა ვისაუბროთ შენ საომალო გეგმებზე, როგორც ჩვენ თქვი, თუნდაც აი ამ კოვიდის პერიოდში ძალიან ბევრი ახალი სიმღერა შეიქმნა და რა გეგმები გაქვს? საკმაოდ ბევრჯერ ჰქონდა პაუზა, როგორც ასევე თავად აღნიშნე ჩვენივე გადაცემაში, და რას გეგმავ? კი ბატონო, სიამოვნებით მოგახსენებთ. დღეს უნდა გქონიყო ერთ-ერთ
რაიონში კონცერტი სამწუხაროდ იმ რეალობიდან რაც ჩვენს თავს მოხდა რამდენიმე დღის წინ ხევსურეთში ტრაგედია დატრიალდა და კიდევ ერთხელ თქვენი ეთერის საშუალებით მიუსამძიმრო მათ ოჯახებს აქედან გამომდინარე გადაიდო სექტემბრის ბოლომდე ეს კონცერტი პანდემიის პერიოდშიც როდესაც ფაქტიურად დუმდა შოუ ბიზნესი ესე ვთქვათ მაინც მოახერხეთ და რამოდენიმე ღიაცის ქვეშ რამოდენიმე ლოკაციაზე ჰქონდა ჩვენ კონცერტი მათ შორის ერთი ჰქონდა ავჭალაში თბილისში ერთ-ერთ უბანში საკმაოდ მასშტაბურიც იყო კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მათ ამ ყველაფრისთვის საქველმოქმედო სახის ღონისძიება იყო სოციალურად შეჭირვებულ ადამიანებს დაეხმარეთ და ამ პანდემიის პერიოდში განსაკუთრებული ყურადღება დამეთანხმებით მე მგონი რომ მათ სჭირდებათ შესაბამისად ქონდა ამის შესაძლებლობა კეთილი საქმით იყავი დაკავებული მოკლედ ბატონო არა მარტო ეს კონცერტი ქონა ჩვენ საქველმოქმედო გასვლით ღონისძიება ქონა და ვფიქრობთ რომ ამ პროფილითაც გავაგრძელებთ ისევ მუშაობას და რის შესაძლებლობებიც გვექნება იქიდან გამომდინარე რაც შეიძლება მეტი სიკეთე უნდა გავაკეთოთ ადამიანებმა მათ შორის ჩართული არის ამ ღონისძიებებში ჩვენი საყვარელი ფატი ბროლაშვილი რომელიც თქვენი მეგობარიც არის როგორც ვიცი ჩემი მეგობარიც რა თქმა უნდა ძალიან ბევრ საქველმოქმედო ღონისძიებაში აქვს მას მონაწილეობა მიღებული და კიდევ სხვა ნუ აი საქველმოქმედო კონცერტები კარგია მაგრამ სხვა კონცერტებს რაც შეეხება ნუ ახლა კომერციული თვალსაზრისით თუ ვიშელებ ხო კომერციას გულის ფინიტა რომ ხელოვან ადამიანებსაც ხოუნდათ თავის გატანა ასე ვთქვათ ცხოვრება და ასე შემდეგ კეთილი საქმეა გეთახმები და ეს არის ძალიან კარგი როცა ეხმარები სხვას, მაგრამ არის თუ არა იგივე კომერციული კონცერტები დაგეგმილი, როგორც საქართველოსში, ასევე საქართველოს ფარგლებს მიყვარს. კი ბატონო, გეტყვით, ძალიან სასიხარულო ინფორმაცია არის, მე მგონი ეს ხელოვანები ადამიანებისთვის და შოუ ბიზნესში ვინც მოღვაწეობს, არის ასეთი სოციალური ქსელი, ესე ვთქვათ, საიტი, ანუ YouTube-ი, ყველამ კარგად ვიცით. ანუ კომერციული თვალსაზრისით ხო YouTube-ი გვეხმარება, ანუ YouTube-ი აკეთებს ჩვენთვის საქველმოქმედო ღონისძიებებს. ანუ შესაბამისად, ჯერ კიდევ, ნუ სამწუხაროდ არ გვაქვს ის შესაძლებლობები, რაც სხვაგან არის. ჯერ კიდევ ერთი 25-30 წელიწადი ისევ მოგვიწევს ალბათ ამ წრეზე ტრიალი და ისევ აი ეს ენთუზიაზმით და ცოტა ისე, ნუ სამწუხაროდ მოგვიწევს წვალება, ნუ რა ვქნათ ახლა ესია. ეს რეალობაა. და კომერციული ღონისძიებები ზოგადად ჩემი აზრით ჯერ კიდე დიდი დრო გვინდა სამწუხაროდ ესე არის და სხვათა შორის მინდა ვთქვა ისიც რომ არავის აი ამ კოვიდის პერიოდშიც დიდი ყურადღება ხელოვანი ადამიანების მხრიდან არ გამოუჩენია იმიტომ რომ დამეთანხმებით უამრავი მუსიკოსი არის რომელიც სამსახურის გარეშე დარჩა ფაქტიურად ერთადერთი შემოსავალი ეს რესტორნები იყო და ფაქტიურად ყველა დაიხურა და რამოდენიმემ დაიწყო და რა ვიცი. თუმცა მაინც ახერხებს ხალხი მუშაობას. კი, კი. თუ კი კარგად მოინდომებ. კი ბატონო. კარგი, მოდი ახლა ჩვენ შევთავაზოთ სიმღერა ჩვენს რადიო მსმენელებს სიზმარი ხომ ასეა? და სანამ ამ სიმღერას შევასრულებთ, აქვე დავამატებრო ეს კორონა კოვიდ პანდემია რო არ ყოფილიყო, საკმაოდ ბევრი გასტროლი მქონდა დაგეგმილი, მაგრამ ხო აი მე ვიკითხე და ხო როგორც ვე ეს კოვიდის საკითხი ანუ საჰაერო მიმოსვლა გება თუ არა გაიხსნება წავალ და მინიმუმ და კარგი საით გაგიწევია მინიმუმ 1-6 თვე ალბათ ვერ მიხილავ ჩაკეთ ანუ ვიცით უკვე წინასწარ ის ქვეყნები ანუ ზუსტი თარიღები ჯერ არ ვიცით ნუ თარიღები გასაგებია მაგრამ დიდი ალბათობით ანუ უკვე ფაქტიურად 90% გადაწყვეტილი არის საფრანგეთი იტალია, საბერძნეთი, ისრაელი. ხო, მე მგონი ყველა ჩამორთვალე. მე მგონი. კი. კარგი, მე მგონი წარმატებები გესურვა. სადაც უკვე მოლაპარაკებებიც გვაქვს და კიდევ ერთი სიახლე მექნება უახლოეს მომავალში.
ვაპირებ კრებულის გამოცემას, მოკლედ ამ კოვიდის პერიოდში ლექსების წერაც დაიწყე და მოკლედ კარგად დაისახა ეს თვეები. შემოქმედებაზე როგორც მივხვდი, დაიწერა სიმღერები, ლექსების კრებულსაც გამოსცემ მალე და მოკლედ ბედნიერი ხარ. პოეტების შეწუხება აღარ მომიწევს რომ რამე ლექსი ან ტექსტი დაიწერა. ანუ შენივე ლექსზე შეიქმნება უკვე საამაროდ ესე იგი ბევრი ახალი სიმღერები. Და წარმატებები გისურვო, ძალიან მიხარია ის რომ მარიამობა დღეს გამონახე დრო გვესტუმრე ესტუმრე ჩვენს გადაცემას და მოდი ახლა ვისაუბროთ იმ ახალ სიმღერაზე რომლითაც დღეს ესტუმრე ჩვენს ტალღას. კი ბატონო, ეს სიმღერა მონატრება ხომ ასია? ხო, მონატრება, იმიტომ რომ ალბათ ძალიან ბევრი რაღაც მომენატრა და ალბათ ვინმე კონკრეტულად? კი, ნუ ალბათ კი არა, ნუ პირდაპირ ვიტყვი რომ ეძღვნებოდა ადამიანს, რომელიც ნუ ძალიან მიყვარდა. ნუ მე მთლად კარგა არ დამთავრებულა მოკლედ ეს ისტორია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სიმღერა მაინც წავიდა ეს ადამიანი. კი, წავიდა, იმიტომ რომ ვისაც წასვლა უნდა. Ну да წავიდეს, დაბარა. და ნუ ეს სიმღერა დარჩა ჩემ შემოქმედებაში და ეს როდის დაიწერა ეს სიმღერა? ეს სიმღერა დაიწერა, ანუ ახალი გამოსული ვიყავი ფაქტიურად საუბარი. ანუ ეხლა ხა წელს არის საუბარი. წელს ავატყოფო და ეს ყველაფერი, ანუ წელს მოხდა ეს ყველაფერი შენს თავში. არა, წელს კარგად დაიწყო წლევანდელი წელი, იმიტომ რომ ფაქტიურად ახალ წელს, ახალი წლიდან გამოვედი, ხელახლა დავიბადე, ხელახლა დაიბადა ჩემი შემოქმედების სხვადასხვა ჟანრობრივი სიმღერები და რა ვიცი, მე მგონი კარგად მივდივარ და ძალიან კარგი. და ეხლა შენ აღნიშნეს სხვათა შორის ჩვენი გადაცემის საწყის, რომ ყოველთვის საყვედურობენ ის, რომ აიგივე მთის სიმღერებს აღარ ასრულებს. არა, ყოველთვის აღარა, იმიტომ რომ მაგრამ ეს რაღაცა ახალიო და ეს ახალი რა ჟანრია საუბარი? უკვე ანუ ახალში რას გულისხმობ? ანუ ეს სიმღერები ზოგადად რაც ჩავწერე ისეთმა ადამიანებმა მოუსმინეს და ისეთი ადამიანები გახდნენ, ესე ვთქვათ, ჩემი მსმენელი. აი, ყოველთვის ვამბობდი იმას, რომ აი მარტო მხოლოდ რაღაცა ეს მთის სიმღერები და ანუ მეც რაღაც ისეთ რუტინაში ვიყავი მოქცეული, რომ აი შენ მთის სიმღერებს ვერ ხარ, მთის სიმღერე. მე ვფიქრობ, რომ ანუ ადამიანი როდესაც შემოქმედი ხარ, მომღერალი გაქვს, შესაბამისად ხმა, ტემბრი, ყველაფერი გიწყობს ხელს, ხო? მე ვფიქრობ, რომ საერთოდაც არ არის დანაშაული, თუნდაც სხვა ჟანრის სიმღერა შეასრულოს. ხო, და ეხლა როგორ ჟანრში უნდა გადავინაცვლოთ? ალბათ ეს ჟანრობრივად უფრო ესტრადისკენ არის, მაგრამ ანუ თვითონ შესრულების მანერა, ხასიათი, თვითონ მუსიკაც ჩემი გაკეთებულია და რა ვიცი, თქვენს მსმენელს მივანდობ, რამდენად შეიყვარებს ამ სიმღერას, რამდენად მოიწონებს და რამდენად გაითავისებენ ამ ყველაფერს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ისევე შეიყვარებენ ამ სიმღერას, როგორც ის მთის სიმღერები უყვარდათ, რომელსაც რომელსაც ჩვენ ასრულებდი. კი ბატონო. კარგი, რა შეეხება სიმღერა მონატრებას, მუსიკა გეკუთვნის? კი ბატონო, მუსიკა არის ჩემი, ტექსტი არის ახალგაზრდა ბიჭის, მოსლა ну ჩემი ახლობელი არის რა ეს ბიჭი, ახალგაზრდა არის, ავთო დოლიაშვილი, ტექსტის ავტორი არის. სტუდია და არანჟირება? მოკლედ შოუ ბიზნესის მამასთან, ბატონ ზაზასთან, გოჩიდან ეს სტუდია შეიძლება მოვიკითხავ ზაზას, დიდი სიყვარული ძალიან მიყვარს და მინდა ქელმოქმედი ადამიანია სხვათა შორის ზაზა, თქვენ შეიძლება არიცით ამის. ქელმოქმედი ადამიანია, როგორ გეკადრება. გეწოდინებათ კი. მე ყველაფერი ვიცი. ეს ხელოვანი ხალხი ვართ გადასული მოკლედ ქელმოქმედებას და ეს კარგია. ხო, შენ ფაქტობრივად მთელი გადაცემა ქელმოქმედებაზე ისაუბრე. ხო და ნუ საქელმოქმედო ფონდი უნდა დავაფუძნოთ სხვათა შორის. კი, სხვათა შორის კარგი იქნება გეთახვები, მივესალმები. სხვათა შორის ეს ფონდი ბევრად შეუწყობს ხელს იმასაც, რომ არიან ძალიან
ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანები და თუ რამე პროექტი შეიქმნება ზოგადად მსგავსი ტიპის ძალიან კარგი იქნება. Ro ყველას არ აქვს იმის შესაძლებლობა, რომ ახლა ამდენი წელია მე მღერი, სცენაზე ვარ რაღაცა, მაგრამ არ არის ფინანსურად იმის შესაძლებლობა, როგორც კომერციული კონცერტების თვალსაზრისით, რომ საკუთარი, ანუ ეს ბიზნესი არ არის რა. მე ამას ვიტყოდი და არის კიდევ ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანი, რომელიც ვერ ახერხებს ფიზიკურად რომ ჩაწეროს სიმღერა და თავის რეალიზაცია მოახდინოს და ამ ყველაფერსაც შეუწყობს ხელს და კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო იდეები ქონია და ამ საინტერესო იდეების განხორციელებას გისურვებ და ვერ კარგ ახალ პროექტს და საინტერესო სიმღერებს, რომლითაც გაახარებ შენს გულშემატკივრებს. პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ გესტუმრე, წარმატებებს გისურვებ და მოდი გავაჟღეროთ სიმღერა. დიდი მადლობა თქვენ და ბარემ კიდევ ერთხელ. ხო, იმიტომ რომ იმდენი ხანი არ ყოფილვარ თქვენ სტუდიაში, რომ მინდა რომ რაღაცნაირად ეკვა. კი ბატონო, თუ რა გამოვიყენო ესე ვთქვა ეს ესთერი. მადლობა თქვენ, იმიტომ რომ ფაქტიურად ჩემი სიმღერების 99% კი არა, ალბათ 100% თითქმის ყველა სიმღერა თუ რამე ჩამიწერია აქ მომაქვს თქვენთან, თქვენი ეთერით ჟღერდება, თქვენი ეთერის საშუალებით იგებს მსმენელი და მოკლედ ძალიან ძალიან დიდი მადლობა და იმედი მაქვს რომ კიდევ ხშირად შევხვდებით ერთმანეთს. წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. შენც ასევე ბევრი წარმატებები და ბევრი საინტერესო ახალი სიმღერა. ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვ და გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად უახლოესი 1 საათი ჩვენ ისევ და ისევ ერთად ვიქნებით ჩვენს ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე. ახლა კი მოვისმინოთ სიმღერა, რომლითაც დღევანდელი სტუმარი ესტუმრა ჩვენს გადაცემას და უდარდელ ტალღას არ დაიდარდოს. გიორგი ჩიტაური წარდგება თქვენს წინაშე სიმღერა სახელწოდებით მონატრება. მოისმინეთ, შეაფასეთ და რას თქვა შეიყვარეთ.